Biznes ოპერაციების მართვა ნებისმიერი ადგილიდან შეიძლება. გაიცანი ბიზნესისთვის შექმნილი მობილბანკი და გაიგე ხუთი მიზეზი, რატომ გამოადგება ის შენს კომპანიას. ანგარიშების მართვით ნახულობ მიმდინარე ანგარიშს, თანხებს, დეპოზიტებს, ვალდებულებებს და ბარათებს. გადარიცხვებს ახორციელებს საქართველოს ნებისმიერ წერტილში ლარჩი და იხდის საბიუჯეტო გადასახადებს. დოკუმენტების დადასტურებით შესაძლებელია ბიზნეს ინტერნეტბანკიდან შექმნილი ყველა ტიპის ოპერაციის ხელმოწერა. კონვერტაციით ამოწმებ ვალუტის კურსს და სარგებლობ გადაცვლის შეღავათიანი პირობებით. პარამეტრების მორგებით ცვლი პირად მონაცემებს. ირჩევ დიზაინის სასურველ რეჟიმს, კომფორტული ავტორიზაციის პროცესს. სურვილისამებრ სარგებლობ Face ID-ით. სულ ახალი ბიზნეს მობილბანკი. ისარგებლე iOS-სა და Android-ზე.